რა ლამაზია მეგობრებო ეს თაიგული გავგიჟდი, ისეთი მხიარული და ლამაზი ფერები აქვს. ვიდეოში კიდე არ ჩანს როგორი მხიარულია, თან ჩემს სახლს არ მოხვდა. ბიზონას თაიგული, რომელიც კლასელებმა აჯუქეს დაბადების დღეზე მოართვეს. თავიდან კიდევ უფრო ლამაზი იყო, ნახეთ ფერი გაუვიდა წყალს. მაგრამ ჯერჯერობით ისევ ისე ლამაზად გამოიყურება. მეგობრებო, ნახეთ როგორი თვითწებო ფილა კაფელივით რაღაცა ვიყიდე. ხვალე უნდა გავაკრო დედაჩემთან სახლში. და განახებთ როგორი გამოვა. ორი ცალი ვიყიდე, მაგრამ ხვალ მომიწევს დამატება, ორი არ ეყოფა და ხვალ დავუმატებ და გავაკრავ. უზორი ესეთები მე დიდად არ მიყვარს, მაგრამ ყველაზე ნაზი დასა და ეს იყო და ვნახოთ იქ როგორი შპალიერიც გაკრა დედაჩემი ხალი იმას უნდა მოუხდეს და ხვალე ვნახოთ. ეხლა უნდა გაჩვენოთ ჩემი ახალი პომადები, ტუჩსაცხები, რომელიც მაჩუქეს, ოთხია და კიდე ერთი ცალი უნდა იყოს. აი ესეთი ლამაზი ნუდი ფერებია და ერთი არის შვინდისფერი, იმას ვხმარობ, ესე ჯერ არ მიხმარია. ნახეთ რა ლამაზია. იმასაც გაჩვენებთ, ნახეთ რა ლამაზი ფერია. ეს ორი ერთმანეთს გავს, მაგრამ სხვადასხვა ფერებია ნომრებიც. ეს არის 17, ეს არის 15. და სუნი აქვს ძალიან, ძალიან კარგი. აი ეს არის შვინდისფერი. აი ესეთი, ეს ვიხმარე და მერე ნახე ცოტა ცუდად დაიკეცა. და სიცხეში მე მგონი ცოტა გამიდნა. და ეს არის 4 ნომერი. ესე ცოტა სხვა ფერი, ანუ ესეც ნუდი ფერია, ნახეთ რა ლამაზებია. კიდე მაჩუქეს ძალიან, ძალიან ლამაზი ჰაილაითერი. მაგასაც გაჩვენებთ, მაგრამ ეხლა უნდა გაჩვენოთ როგორი ის ვიყიდე. ახალი სქინქერები მაქვს. ჯერ ამ ერთ დავაფოროთ მეგობრებო, იმით რომ ფჩხერები არ შეიმჩნიოთ. შილაკი მე თვითონ ნელ-ნელა მომძვრა თავისით და მოვიჭერი. და როგორც კი მოვახერხებ, წავალ და გავიკეთებ. მე თვითონ არ მომწონს ჩემ ფჩხილებს რო ვუყურებ და თქვენთანაც ბოდიშით. ესე იგი, ეს ტუჩსაცხებს დავაფარე. ეხლა განახებთ როგორი ტონერი ვიყიდე ოჯის. ეს ვიყიდე ნავნეში, რომელიც ძალიან მომწონს და ყველაზე მეტად ამ ტონერში მომეწონა იცით რა? აი ნახეთ, ესეთი ხო არის? და აი ესე უნდა შეისხა. და ბევრი პროდუქტი, იმაზე მეტი პროდუქტი არ გეხარჯება, ვიდრე გჭირდებათ. აი სხვა ხო გადმოსასხმელი, ყველა ტონერი რაც მქონია, ყველა ყოფილი ესეთი გადმოსასხმელი და ხელზე ესე ვისხევ ხოლმე და მერე სახეზე ვისმევ. და რაღაცა ნაწილი პროდუქტის მაინც იკარგება და ამას ეგრევე სახეზე ვისხავ და უკვე ნახმარი მაქვს, ნახეთ რა კარგად. მოკლედ მომწონს აი ესეთ შეფუთვაში ძალიან პირველად მაქვს ესეთი შეფუთვით და არის ძალიან, ძალიან კარგი. და კიდევ ვიყიდე შრატი, ესეც იმაში ნავნეში კორეულია. აი ესეთი. ესეც პირველად მაქვს და ძალიან მომეწონა. ეს ორივე ძალიან მომეწონა. აი ეს ძალიან გავს მეტ ფილებს, ისა კაფელს. კიდე ნახეთ დღეს ვიყიდე. აი ესეთი ვიყიდე ჩემთვის ცისფერი. ესეთი ცისფერი. იმედია რომ კარგი იქნება. კარგია რო იხმარებ ისევ შეგიძლია ჩადო შიგნით. ვიყიდე ესენი კორეული სოდა არის სახის შავი წერტილებისთვის ცხვირის გასაწმენდია და ნუ სახის. და ძალიან მიყვარს ეს სხვათა შორის ესეთი მქონდა სხვანაირი ფორმა, ესე გრძელში ის ვიხმარე და ეხლა ესენი დამრჩა. კიდე ვიყიდე ისეთი ლამაზი კი არა, ლამაზი თვისამაგრები ჩამომივიდა, მაგასაც გაჩვენებთ, მაგრამ კიდე ვიყიდე სახის ეხა გაჩვენებთ. აი. ერთი ესეთი. ერთია ესეთი. აი ესეთი. ბევრი ვიყიდეთ, მაგრამ სანამ მე ვიდეო გადავიღე მეგობრებო, უკვე ვიხმარეთ, მეც ვიხმარე ლიძუნამაც და სხვათა შორის ტასუნამაც იხმარა და დამრჩა ესენი, მერე კიდე დავუმატებ, რა თქმა უნდა. ეს არის გლოსი, რომელიც გერმანიიდან ჩამოვუტანე გოგონებს. ეს არის ტასუნას და ლიზუნას თავისი ქეთა აქვს. და ძალიან მოსწონთ. და სხვათა შორის ერთმანეთის რაღაცებს ვხმარობთ ხოლმე. ტვიჩის ფანქრები მოგვიგროვდა აი ძალიან ბევრი, ძალიან და უკვე აღარ ვიცი რომელი წავისვა ხოლმე. აი ნახეთ როგორი თვალზე წასაცმელია წერია, მაგრამ მე ვხმარობ ჰაილაითერად. ნახეთ. ისეთი ლამაზია, რო წაისმოთ, აი ისეთი ლამაზია. ნახეთ. ესეც მაჩუქეს. ტასოს და ქალის დედა..